ჯადოსნური ჯოხი რომ გქონდეს. რას გააკეთებდი? შხამიან საჭმელებს გავაქრობდი. გააქრობდი? რატო? მას ერთხელ ვიყიდე შხამიანი საჭმელი და ჭიანჭველა იდოში იქ. აჰა. ადამიანებს არ დაეხმარებოდი? კი, ვისაც ითხოვს ფულს, აი რომ მანქანების შიროზიან და ურაუკაკუნებენ და ფულს რო ითხოვენ, მაგებს დაეხმარებდი, სახლს გავუკეთებდი, მანქანას, საჭმელს და ესეთ რაღაცებს. რომელ სუპერძალას ინატრებდი? ჰაიში რო დავფრინავდე. დრო დაფრინავდე. და რაში გამოიყენებდი ამ სუპერძალას? აი ფრენის უნარი რო გქონდეს. ჩიტებს დავიჭერდი. დაიჭერდი? მერე რას უზავდი? მოუვლიდი და გავზრდიდი და გავუფრობდი მე. შენ როგორ ფიქრობ, ჩიტებს უყვართ თავისუფლება? მოეწონებოდათ რომ დაიჭერდი? არა, მაგრამ ანუ რო დავიჭერ და ცოტა რომ მომეჩვევიან, მერე ის დაუმეგობრდებოდი ალბათ, ხო, ჩიტებს? და სახელსაც მოვფიქრებდი. ხო, შენ ძალიან გიყვარს ცხოველები და ფრინველები, ხო, მარიამ? როგორ ფიქრობ, რატომ უნდა წაიკითხონ ადამიანებმა წიგნები? რატომ წაიკითხონ და ისწავლიან მეგობრობას, ერთ საჭმლის გაყოფას, კარგად რომ მოექცენ ერთმანეთს. აი შენ თქვი რომ მეგობრობას ისწავლიანო, ხო, ბავშვები თუ წიგნებს წაიკითხავენო. შენ რომელმა წიგნმა გასწავლა მეგობრობა ან სიკეთის კეთება, რაზეც შენ საუბრობ? სიკეთის კეთება მასწავლა ბულერბიელ ბავშვებმა და მეგობრობა ჩვენ დედამიწაზე დავფრინავთ. დავდივართ და ბულერბიელ ბავშვებმა და და კიდე სალამურა. ბულერბიელ ბავშვებმა აი სულ ჩხუბობენ და სულ არ იქნებიან. შენ რომ წიგნის პერსონაჟი იყო. აი შენი წაკითხული წიგნებიდან, რომელი იქნებოდი, ვინ იქნებოდი? ლიზა. მეც ყველაზე მეტად ლიზას მაგონებ რატომღაც. ვინ გინდა გამოხვიდე, როცა გაიზრდები? ის რა ქვია, თვითფრინავებში სანამ აუშვებენ რა ქვია იმას. ერთხელ გერმანიაში რომ მივდოდი, მინდოდა ფანტურის წაღება და დედამ მითხრა მე არ გაგვატანენო და მე იმიტომ გამოვიდა რომ მეც მინდა აი რაღაცები არ გავატანო. რატომ გინდა რომ არ გაატანო რაღაცები? ფანტური არ გამოტანეს. და დედამ ემხიარულა და დამეკერდა მემყარა. და ეგ ხო კანონია და შეიძლება ადამიანებმა დაარღვიონ კანონი? არა. როგორ ფიქრობ, წესები და კანონები რომ არ არსებობდეს, რა მოხდებოდა? ნაგავს დაყრდნեն და ჩაგძნებდნენ ურნაში. ერთმანეთს წააგდებდნენ და სინოდნენ. ერთმანეთს ეჩხუბებოდნენ. საჭმელზე იტყოდნენ ფუ არ მოიწონეს ის. კარგი, ჩემო ძვირფასო.